მოგესალმები. როგორც ვთქვით, ესეთი ცული დღეები დაგვიდგა, კორონა. და თქვენ ყველანი სახლში ხართ გამოკეტილები, ვინც არ ხართ, გამოიკეტეთ და ვინც ხართ კიდე, გისურვებთ ჯანმრთელობას და დრო არ მოიწინოთ, ამისათვის ჩვენ ვეცდებით რომ გამოუშვათ რაც შეიძლება მეტი ვიდეო და გაგახალისოთ. და იმისათვის რომ არ გამოტოვოთ ჩვენ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ რომ დააჭიროთ ამ პატარა ზარუკელას და გამოიწეროთ ჩვენი არხი. მოკლედ, ყველაფერი კარგად იქნება. უმრავ გყავს ფრანგი მეგობარი, ელექტროსკუტერი E12 Booster Plus S Plus, რომელიც არის განახლებული ვერსია. კომპლექტაციით დავიწყოთ. პირველ რიგში, როგორც ყოველთვის, ჩაულებრივი დამტენი, მისი გადამყვანი და ესეთი პატარა საყვარელი ჩანთა, ეს საკმაოდ მომეწონა, პატარა ფილმანია, მაგრამ გულს ათბობს. და ასევე ციგნაკი ინსტრუქციით, რომელიც ამ შემთხვევაში დაგჭირდებათ. და ამას უკვე მერე აგიხსნით რატო. ახლა კი გადავიდეთ მონაცემებისკენ. განახლებულ ვერსიაში განსხვავება ის არის, რომ მას აქვს Samsung-ის ბატარეა ამ შემთხვევაში და ნუ არის სხვა წვლილმანები, აი მაგალითად ეს უფრო დიდი გახდა და განიერი, მაგრამ ესეთ პატარა წვლილმანებზე მე უკვე დროის დაკარგვა არ მინდა და მოდით გადავიდეთ შემდეგზე. სისწრაფე 35 კმ/სთ, ამას ანვითარებს 250-500 ვატიანი ძრავის საშუალებით, მაგრამ არ ვიცი იქ რანაირად ითვლიან ამ ვატებს, იმიტომ რომ ელემენტარულად Xiaomi GM365-საც იგივე 250 ვატიანი აქვს ძრავი, მაგრამ ნუ ჩანს რომ ის უფრო ადვილად ადის აღმართებზე, ვიდრე თუმცა GM365. და კიდევ რაც ეხება ბატარეას, 36 ვოლტიანი და 8.7 ამპერიანი, ამ საშუალებით მას იდეალურ პირობებში არ დაგავწყდეთ, შეუძლია გაიაროს 35 კმ-მდე. ცნობისთვის, ეს ბატარეა აი ამ დამტენით იტენება 3 საათამდე, რაც საკმაოდ, ну, სწრაფია. ბორბლები ორივე წინაც და უკანაც არის მთლიანად რეზინის, 7.8 ინჩიანი, ну და რა თქმა უნდა კომპენსაციისთვის დამატებული აქვს ამორტიზატორები წინ და უკან. წონა 10 კილოგრამი და 800 გრამი. თუ გავითვალისწინებთ მის მონაცემებს, შემიძლია ვთქვა, რომ ის შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე მსუბუქი სკუტერი, რაც კი საერთოდ ჩვენ გახილვაზე ყოფილა. სკუტერს ასევე გააჩნია 5 სისწრაფის რეჟიმი 6-დან 36 კმ/სთ-მდე, ხოლო როგორ უნდა გადართოთ ეს რეჟიმები, ამას უკვე ნახავთ აი ამ ციგნაკში. ხოლო აქ წერია ასევე ის, როგორც უნდა ჩართოთ კრუიზ კონტროლი და სხვა წვლილმანი ფუნქციებიც. რაც შეეხება მუხრუჭებს, გააჩნია ელექტრომუხრუჭი, საკმაოდ მძლავრი და ასევე ჩაულებრივი ფეხის მუხრუჭი. თქვენ წარმოიდგინეთ და სკუტერი იკეცება, რაც დაგეხმარებათ მის საზოგადოებრივ ადგილში გადატანისთვის. ეკეცება როგორც სახელურები, ასევე მთლიანად სკუტერი იკეცება და ასე მაგრდება ქვევით. რას ვიტყოდი გარეგნობაზე? საკმაოდ მომწონს მისი დიზაინი, თუ ჩავთვლით ქვედა ნაწილს, მაგრამ პირადად ჩემთვის ზედა ნაწილი თუმცა იმ Xiaomi M365-ის მირჩევნია. სასიამოვნო მასალისგან არის თვითონ სკუტერი შესრულებული და აი ზედა ხავიანი ზედაპირიც საკმაოდ მომწონს, რაც არაძლევს თქვენს ფეხებს, რომ უცებ გაგისრიალდეთ ან რამე. ახლა კი უყურეთ test drive-ს.
გამოვდით ტესტ დრაივიდან და ახლა გეტყვით ჩემს ემოციებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ თავიდან როდესაც დავიწყე, რაღაც ცოტა უკომფორტოდ ვიყავი, მაგრამ მე შევამჩნიე, რომ საჭე იყო დაბლა ჩაწეული და დამავიწყლა მეთქვა, რომ მისი ზომის შეცვლა შეიძლება, ეს უბრალოდ ამოუწია და არაჩვეულებრივად გავაგრძელე გზა. კიდევ ერთი რამ, რაც შეიძლება ითქვას, რომ ცოტათი არ მომეწონა, ეს არის, რომ პლატფორმა აქვს ცოტათი მოკლე. ანუ ორივე ჩემი ფეხი მთლიანად არეტეოდა და ცოტა არ იყოს დისკომფორტს გრძნობდი, მაგრამ არა უშავს. Ну, მე ხა პირველად ვიდექი ამ სკუტერზე და დარწმუნებული ვარ, რომ დროის განმავლობაში მიჩვევა შეიძლება. რაც შეეხება შუქს, ის არის, მაგრამ არ იქნება საკმარისი, თუ ხშირად აპირებთ ღამეს სიარულს. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ თიფიქროთ დამატებითი განათების შეძენაზე. ეხლა რა მინდა ვთქვა, ვისთვის და რისთვის არის გამოსადეგი ეს სკუტერი? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ითოლს ფირმაში ეს არის ყველაზე ბიუჯეტური სკუტერი. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ეს სკუტერი არ არის შექმნილი დიდი მანძილებისთვის. ის უფრო გამოდგება აი მაგალითად სამსახურში წასასვლელ და ჩაულებრივ პარკში გასასეირნებლად, ან უბრალოდ გასართობად. მოდით საბოლოოდ შევარჯამოთ ეს მოწყობილობა. ჩემი აზრით ის არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალანსებული სკუტერი იმ სკუტერებს შორის, რაც ჩვენ უკვე გვქონდა განხილვაზე. პრაქტიკულობის მხრივ ეს არის უკდავი ბორბლები, ამორტიზაცია, სწრაფი დაკეცვა და რა თქმა უნდა მინიმალური წონა. ტექნოლოგიურობის მხრივ ეს არის ხარისხიანი ძრავი, რომლის საშუალებითაც ის ანვითარებს საკმაოდ კარგ სისწრაფეს და ადვილად ადის აღმართებზე. დღესდღეობით ის ღირს დაახლოებით 1500 ლარი და ეს არის საკმაოდ კონკურენტული ფასი ელექტროსკუტერისთვის ასეთი მონაცემებით. რაც შეეხება მინუსებს, შემძლია აღვნიშნო, რომ განათება აქვს ძალიან სუსტი და ამავე დროს სხვა ელექტროსკუტერებთან შედარებით პატარა დასადგომი პლატფორმა. აღვნიშნავ, რომ ასევე სკუტერს არ გააჩნია თავისი პირადი აპლიკაცია და ამასთან დაკავშირებით თქვენ მოგიწევთ კომბინაციების სწავლა იმისათვის, რომ ელემენტარულად რეჟიმები მაინც გადართოთ. ჩვენ ბევრი ვიკამათეთ, მაგრამ ერთიან აზრს ვერ მივახციეთ, ამიტომაც ასე ვიტყვი, რომ ზოგისთვის ეს შეიძლება იყოს ძალიან დიდი მინუსი, ზოგმა კი შეიძლება ყურადღებაც არ მიაქციოს. შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის კარგი არჩევანი, თუ აპირებთ პირველი ელექტროტრანსპორტის შეძენას. ამის შემდეგ თქვენ უკვე, როდესაც ის მოგბეზდებათ, შეგიძლიათ გამოცდილებით აირჩიოთ შემდეგი ელექტროტრანსპორტი, ხოლო ის კი დაუტოვოთ თქვენს შვილებს ან პატარა და-ძმას. კიდევ ერთი პლუს შემიძლია ვთქვა, ის არის, რომ საქართველოში არის მაღაზია, სადაც იყიდება თვითონ ეს სკუტერები და ამავე დროს სერვისიც. ვისაც აინტერესებს, ლინკი აღწერაში იქნება. არ დაგავიწყდეთ, რომ გარანტია ყოველთვის უნდა კონდეს ახალ შეძენილ ელექტროტრანსპორტს, რადგან გარანტიის გარეშე თუ იძენთ, სავარაუდოდ ის იქნება ან არა ორიგინალი ვერსია, ან უბრალოდ ყიდულობთ ამ პროდუქტს უპასუხისმგებლო გამყიდველისგან და მე გიწევთ თავის ტკივილი იმაზე, თუ სად შეაკეთოთ ეს თუ ის ელექტროტრანსპორტი. რაც შეეხება ჩვენ არხს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს მაყურებლებს, ერთგულ გამომწერებს. ჩვენ უკვე ვართ 100-ზე მეტი და იმედი მაქვს, რომ კიდე და კიდე უფრო გავიზრდებით. დიახ, ეს არ არის დიდი რიცხვი, მაგრამ პატარა ნაბიჯი ჩვენთვის და დიდი ნაბიჯი მაინც ჩვენთვის. სალვე. ხო, სალვე მოგავდი. ძალიან გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, ამისთვის ჭირდებათ, რომ დააჭიროთ წითელ ღილაკს და გვერდზე ზარუკელას. ჩვენ კი გისურვებთ ჯანმრთელობას და არ დაგავიწყდეთ, რომ დარჩეთ სახლში და გვიყუროთ ჩვენ. მე კი დღეისთვის გემშვიდობებით, ნახვამდის. მთავარი განახლებულ სისტრა ბატარე იმ მანძილებისთვის, ესე იგი რა.